17 ივლისის სტიქიამ თელავის რაიონი ყველაზე მეტად დააზარალა. ზუსტი ციფრი ჯერ არ არსებობს. მსგავს სტიქიურ უბედურებას თელაველი, უხუცესებიც კვირაა იხსენებენ. მეცხრე არხის, თელავის, ბიურო, ბოლო, კვირაა საგანგებო რეჟიმში მუშაობს. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი სტიქიით დაზარალებულ ადამიანებზე. თელავში სტიქიიდან მერვე დღეს დაზარალებული ოჯახები ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. პირმა ლომიძე ერთ-ერთია მათ შორის, რომლებსაც სახლი დაუზიანდათ. დაზარალებულის ვარაუდით, მათ პრინციპულად არ ეხმარებიან იმის გამო, რომ მისი მეუღლე მეცხრე არხის თანამშრომელია. იმის მეორე კაციშვილი არც მოსულ, არც უკითხავთ რა მდგომარეობა. აი ღობე მოგლეჭილია, ქვემოთ ბავშვები თამაშობენ. მეშინიათ კინა არ მოწყდეს და არ დაეცეს ბავშვს. ნუ სახლი რა მდგომარეობაში, ეგ ცალკე თემა. მე ამას ვკავშირებ იმას, რომ ჩემი მეუღლე მუშაობს მეცხრე არხის თანამშრომელია და ასე აბსოლუტურად უგულოს ჩვენი გაჭირვება. ძლიერმა წვიმამ და ქარმა სოფელ კურდღელაურის მცხოვრები რაზმაძეების კუთვნილი ორივე საცხოვრებელი სახლის ახურავის გარეშე დატოვა. განადგურდა ვენახი და ბახჩეული კულტურების ნარგავები. ადაგუდაზე არის ეგრე ბოსტაში და მადო რა ბას კიდი ბამდერას მე იმაშუდა მარდა ვეთხი ძანა გულზე 1500 ლარი ახლა ვერ გამაგიდოს გას საიდა 1500 ლარი შავია ბანდა კირი მაგდა შემი გაძერე მაგ დაგადურ საიდა მარი თელავის მუნიციპალიტეტში დახმარებაზე უარი უთხრეს სტიქიის შედეგად დაზარალებულ კიდევ ორ ოჯახს. იყვნენ მოსულები ამ 2-3 დღის უკან, მაგრამ თქვენს რომ სახურავი დაზიანებული არ არის და ეს ჩვენ არ გვეხება. არაფერ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს შურო. ძველი ბინა საბუხრებია, ბეჭი უარ დავდგა. ბუნებრივი გაზი ჩვენ არ აქვს არაფერი. აი ახლა მშივრები მყავ ბალღები. ვინ გაქცეს ამ სამჯერ ამოედი დღეს. ორივე დღეს ცემენტი ვერ გიყიდიაო და ვერ გამოგილეცნია საბუხრები. რით ვიყიდო? სოციალურად აუცილებელია. აი ცათრობების სახლში დავდი. მეცხრე არხი მთელი დღის განმავლობაში უშედეგო ცდილობდა მოსახლეობის ბრალდებებზე ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას. თუმცა კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციასა და თელავის მუნიციპალიტეტში ხელმძღვანელმა პირებმა კომენტარზე უარის მიზნად მოუცვლელობა დაასახელეს.